სოციალურქსელებს კი არ გავცადა, გავცადა საქართველოს თავრობა, რომელიც რომელიც მოქმედებას მე არ ვაკრიტიკებ, არა მაქვს ჩვენ რა ვაკრიტიკო, მაგრამ საქართველოს თავრობა გააქცევა და სოციალურ არც ერთ ქვეყანაში თავრობა და პროკურატურა არც ერთ ცივილიზებულ ქვეყანაში სისხლის სამართლის საქმეების მასალებს კლიპებად არავცელებს, მაგრამ ეს ვცელდება გასაგები მიზეზების გამო. არაფერი ახალი ამ საქმეში არ არის, ყველაფერი გამოძიებულია, ყველამ ძალიან კარგად იცის ყველაფერი. მათ შორის საერთაშორისო სერიოზულმა გამოძიებლებმა ამაში ყველაფერში ძალიან სერიოზულად შეიტანეს, ყველაფერი გარკვეულია. მაგრამ როგორც ჩანს არის სერიოზული შიდა პროგრამა და ეს პროგრამა არის პოლიტიკური. მინდა უთხრა ყველას, დღეს საქართველო არის ძალიან დიდ საფრთხეში. ხალხო, რა რითი ხართ აგერ? ხვალრო რუსეთმა თქვას, რომ მაგალითად სომხეთთან უნდა დერეფანი და თბილისში რომ შემოიყვანოს ჯარები ამ სოუსით. იმ პირობებში, როცა საქართველოში დაკაებული ვართ არა იმითი, რა ხდება უკრაინაში, არა იმითი, რა ხდება რუსული საერთო შეტევის თვალსაზრისით ყველა ჩვენ ქვეყანაზე. ჩვენ ოკუპირებულ მიწებში რა გეგმები აქვს რუსეთს? არამედ დაკაებული ვართ ყველანი ერთად ისეთი წვრილმანი, ისეთი დაბიო ძიძგილაობით. და ჩვენ აღარ შეგვჩება ქვეყანა ასე თუ გავაგრძელებთ. ჩვენ უნდა ახლა ოპოზიციას და მთავრობას იძლეს ერთად და შელოდეს იმაზე, რომ რეალურად ამ გარემოებებში, რომელთაც შექმნა დღეს პუტინმა, საქართველოსი ყოველი წუთი, ყოველი დღე მნიშვნელოვანია, ჯერეთი თელ მსოფლიოში ხმამაღლა ყვიროდეს. ჩემს გარდა რატო არავინ არ ლაპარაკობს საერთაშორისო არხებზე? მე აღარა ვარ თანამდებობის პირი. სად არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი? სად არის საქართველოს პრეზიდენტი? სად არის საქართველოს სლოვანი პრეზიდენტი? მე უნდა ვლაპარაკობდე იმაზე, რომ საქართველოს აფხეში, მე უნდა ვლაპარაკობდე ოკუპაციაზე, მე უნდა ვლაპარაკობდე 2008 წელზე. მათი სამშობლო ეს არ არის? მე უნდა გავდიოდე და ვაკარკულებდე ყველა კარებს, მე უნდა ვიცახოდი აი ამ სიტუაციაში. რითი არიან დაკაებული? ამ შემთხვევაში მე მარტო თავრობას არ ვეხები, თავრობას და ოპოზიციას უნდა დაჭდე, დაანემონ თავი ინტრიგებს, მითუმეტეს ბინძურ ინტრიგებს, მითუმეტეს იმ ადგილზე სადაც შავოთახში არ არსებობს შავი კარტა და მართლა არ არსებობს და თუ რამის გამოძიება უნდა, რამის გამოძიებას უბრალოდ ყველაფერი გამოძიებულია, მაგრამ ჩაატარო საგამოძიებო მოქმედებები და ინტერნეტით ნუ მომებდა და მე არ მონაწილეობ რუსეთში, უბრალოდ არ მონაწილეობ ბინძურ ინტრიგებში, რომელსაც გეგმავენ და რომელსაც აქვს სრულიად ძალიან კონკრეტული სარჩული. ნამდვილად არ მონაწილეობ, მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, მაგრამ თუ ვინმე ამასა დააპირებს, ყველა აგებს პასუხს შესაბამისად. ჩალასესაც ყველა ძალიან კარგად იცის ყველაფერი, მათ შორის საერთაშორისო არენაზე ძალიან კარგად იცის და ძალიან გონია, თქვილად გონია ვიღაცას, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში და თუნდაც საქართველოში გნევა რეალურად ყველაფერი ისედაც გარკვეულია, მაგრამ მე ძალიან კარგად ვიმეორებ და ვამბობ. ნუ თუ არ გესმის რა მდგომარეობაში მოხდა საქართველოს. ნუ თუ არ გესმის რა კონკრეტული რისკებია დღეს. და ჩვენ ვაპირებთ ეხა ეს რისკები და ეს მდგომარეობა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ჩვენი წვლილმანი დაბიო ამოცანებს განხორციელოთ, ჩვენი წვლილმანი პოლიტიკური დაბიო ბოღმა რაღაცა ღვარძლიანი ამოცანებს განხორციელოთ. ეს არის ამოცანა დღეს საქართველოსთვის. ასეთ მდგომარეობა საქართველოს დაღუპა მრავალჯერ წარსულში. ასეთ მიგომიზო საქართველო მრავალჯერ მოხდა უცხოელი დამპყრობის ქვეშრიანი წარსულში. რამდენჯერ უნდა გამოიმეორო საქართველოს მეტეოროლოგიური შეცდომა? რამდენჯერ უნდა ვერ დავდგეთ ჩვენ პირად ბოღმის ღვარძლის რაღაც შურისძიების ზემოთ და არ ვიფიქროთ ჩვენ ქვეყანაზე? დღეს კიდევ ერთხელ ვერ რითი არის დაკავებული საქართველოს თავობა? 90% ეთერი საბაკ მე დაკავებული სოფლიოს ტელეარხებში. ეს არ არის ყოფილი პრეზიდენტების საქმე და ყოფილი გადამდგარი თავრობის საქმე. დღეს წდება დღევანდელი საქართველოს ხალხის ბედი, ხვალინდელი ბედი და დღევანდელი მთავრობის, დღევანდელი პოლიტიკური სპექტრის, დღევანდელი მოქმედი პირების გადასაწყვეტია ეს. და მათი დრო რითი არის დღეს დაკავებული? რითი არის დაკავებული? ჩვენ ძგავთ სულ ცოტა დრო და ყველა შეგვწყვება, რომ ყველაზე განამწყვეტ მომენტში საქართველოს ისტორიის დაკავებული ვიყავით წვლილმანი ბენდეტებით და შურისძიებებით. ეს არის საჩემი და